გადარჩა თბილისის ბათუმის დინამო, მაგრამ ბოლოს მაინც 1-2 92-ში არ არის აქ გამარჯვების მდგომარეობა. საჯარიმოშია ზივზივაძე, პასი შულაიას და ანგარიში ხდება 1-5. ზივზივაძე საგოლე პასის ავტორი, გატანილი გოლის ავტორი შულაია. დუბლი. საბურთალო ნახოთ, შულაია გაუშვა კარში და 2-0. აკაკი შულაიას გოლი, შესანიშნავი გოლი, რომელიც გაიტანა აკაკი შულაიამ. ჯარიმა ძალიან დაიბნა და ძალიან კარგადაც ითამაშა. ამ ეპიზოდში შულაიამ შემდეგ აგრძელება და რა კარგი გოლი გაიტანა. ახლო კუთხეში შულაიამ 19-ე ცუდვე შანსი არ დაუტოვა ამ შემთხვევაში კუპატაძეს. საკვატო იერიში და გასაგებია ყველაფერი 1-3. ძალიან კარგი იყო შულაი ამ ეპიზოდში, მაგრამ ძალიან კარგი იყო ის ფეხბურთელი. მოძრაობა გიშულაიამ კიდევ ერთი მარცხენაში გაუჩვა და 4-0. ესეც აკაკი შულაიას რეაბილიტაცია. კარგი ხარ შულაია, კარგი იყო. მისი მოქმედება ორჯერ ძალიან ზუსტად დაიჭირა. მეტოქის საყდენები რომ ნავიგაცია კარის შანსი შულაია 1-1-ზე დარტყმა და 0-1 დაწინაურდნენ სტუმარი გუნდის მოთამაშეები. აკაკი შულაიამ გაიტანა მორიგი გოლი. ნამდვილად, მაგრამ ჩერჩები კარგად არწმუნებს თავს აქ შულაია და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში 1-0 შეცდომა. Sign Kimber.
muligheder, så må den vel sagtens være der. Კარგი ეპიზოდია შულაიას გადაცემა და შულაია ჩააწოდა საჯარიმოში ახლედიანი და სამტრედიას 10 მეტოქე იქნება ო აქ ჯერამ შეტევას მივადევნო თვალი შულაიას გადაცემა ოდუკ ნაკრებებში კაპიტანი გახდა და თამაშობდა ცენტრალურ ფოსტზე ჩაწოდება საჯარ შევიდა გადაცემა კიტეიშვილი დაათხა და ერთი ბოლით გადავაშ თანა ლიდერი როუნიკი სახშულაია ვითამაშა შესანიშნავად არაბიძია ერთი ერთზე მეკარესთან და საბოლოოდ დარტყმა და საჯარიმოში და სამი შეცდომებიც იყო დიალმეიდა შეცდომებიც ახლა უკვე მეტოქის ჩაწოდება ორი თან ერთი ჩაწოდება საჯარიმოში ძალიან საკმაოდ პასი შეიძლება და გასულიყო ჯეფერსონის წინა მესამარტი თუმცა მშვენივრად ითამაშა სანდოხაძემ შემდეგ შულაია იყო კარგი მაღალი მარჯვენა ფრთიდან კარგი შეტევა ჩაწოდება. შულაია გაისწორა და აუმიზდა და შულაია თამაში გადაიტანეს თამაში მარცხენა ფლანგზე ისევ შულაია შულაია რა მაგარი ეპიზოდია შულაია
შულაია მარჯვენა მთიდა ნახოთ რა სიზავს თუ მოძრაობა შევიდა საჯარი მოშიკ შულაია დაიხედა კარისკენ არ ჩააწოდა ორიგინალ